საქართველოს ვარსკვლავს წარმოგიდგენთ ბილაინი. ბილაინი, გადმოდინათ ამ ხარეზე. ახლა კი სცენაზეა ნუკა გვალია. გიტარისტი მიშა ჭელიძე. ძალიან დიდი მადლობა. დავიწყო შეფასება, ბატონო მიშა, სანამ გაცივ დაქაურვა, ხო? შეფასო. უკვე. ნუკა უკვე მე რამდენად ხება, რომ შენ ხურავ ხოლმე კონცერტს? და ხარ თავარი გმირი იმ საგიჟეთის, რაც ხდება ხოლმე ამ დარბაზში.
და თლეათ ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს გადაეცემა თელ ქვეყანას. მანამდე გადის კურიერი ჩვენს კონკურსამდე და იქაჩვენებენ დანარჩენ საგიჟეს, თუ კი სადმე რამე ხდება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიმღერაზე ხვალ გაცილებით მეტი ადამიანი ვიაპარაკებს, ვიდრე ყველაფერი იმაზე, რაც ერთადაღებული დღეს გაშუქდა. შენ ხარ ყველაზე ძლიერი, ყველაზე მძლავრი და ყველაზე ახალი ქართული ხმის პატრონი. შენ ხარ, არ ვიცი, მართლა უსაზღვრო შესაძლებლობების მომღერალი, შენ ეს არაერთხელ გვაჩვენე და იყავი აუტსაიდერებშიც, იყავი ლიდერიც, მოკლედ გაიარე ყველა. ძალიან სწორი გზა ეს, რომ იყოს კინო, შენ იქნებოდი მთავარ როლში, იმიტომ რომ აი ზუსტად იმ სიუჟეტით ვითარდება შენი მოღვაწეობა ამ კონკურსში, როგორც ფილმის მთავარ გმირებს აღწევ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონ ზაზა. მე მინდა თქვა ერთი რამ და სიმართლე თქვა, რომ მე ამ კონკურსზე არ მეგულება არც ერთი სხვა კონკურსანტი, რომელმაც გაუძლო იმდენ გამოწვევას, ტკივილს, დარტყმებს, აუტსაიდერობას გულისხმობ მრავალჯერაც, რომელიც ამბავს არ ეკუთვნოდა და ყოველთვის ძალიან ღირსეულად მიიღო ეს გამოწვევები. ეს არის ნუკა გვალია. და მე მინდა ვთქვა, რომ ყოველთვის ნუკა, შენი ხილვა და მოსმენა სცენაზე იყო უაღრესად საინტერესო. შენ ყველა შენს მიერ შესრულებულ სიმღერას დაარტყი შენი საკუთარი ბეჭედი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და შენ გაქვს ფანტასტიკური ვოკალი, ძალიან ძლიერი ვოკალი, დიდი დიაპაზონი, შეგიძლია ბევრი რაღაცების კეთება ვოკალურ თასში და მე შენ გეტყოდი ესეთნაირად მუსიკალური ინდუსტრიის ენაზე, რომ ნებისმიერი პროდიუსერი, ნებისმიერი კომპოზიტორი მოისურვებს მომავალში შენ თამუშაობას, იმიტომ რომ შენ შეგიძლია გაყიდო ნებისმიერი სიმღერა მომავალში. ამიტომ აქედან გამომდინარე ერთი წამით. ამიტომ აქედან გამომდინარე ჩემი განსაზღვრება შენს მიმართ არის მარტივი. შენ ხარ ჩემი საზრით, ეს პირადად ჩემი აზრია, მე ხავს უსვამ, შენ ხარ ამ კონკურსის საუკეთესო ხმა. და ვინაიდან ძალიან დიდი მადლობა. და ვინაიდან ამ კონკურსის მთავარი მიზანი არის საქართველოს მომავალი მომღერალი ვარსკვლავის აღმოჩენა, მე ძალიან მინდა გიხილო შენ შემდეგ ორშაბათს ამ სცენაზე ფინალში. შენ ამას იმსახურებ. დიდი მადლობა. ჩვენ ძალიან გვინდა და ამისათვის საჭიროა ზარები და მხოლოდ ზარები. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ SMS-ები არ მიიღება, მხოლოდ ზარები შეგიძლიათ მისმიცემა და სამწუხაროდ ეს აპლოდისმენტები არ არის საკმარისი, არ ჯიური შეფასება. უნდა გადაიზარდოს ზარებში თქვენი მოწონება ნუკას მიმართ და მას იხილავთ ამ შემთხვევაში მომავალ ორ შაბათს აქ ამ სცენაზე. მისი ნომერია 093 700 002.